შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს მედიის წარმომდაგენლებს საქართველოს საზღვარზე გადაადგილებულ ვიზიტორთა სტატისტიკური მონაცემები წარუდგინა. სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ინფორმაციით 2012 წლის პირველ ხუთ თვეში საქართველო დაახლოებით მილიონნახევარმა ადამიანმა მოინახულა. სამინისტროს ინფორმაციით ვიზიტორთა რაოდენობა წინა წელთან შედარებით 58%-ით გაზრდილი. ხუთეული არ შეცვლა, პირველ ხუთეულში შედის ისევ რეგიონის ქვეყნები, კერძოდ თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი, უკრაინა და ირანი. თუმცა მაისის თვეში და აპრილის თვეშიც ვიზიტორების რაოდენობამ ევროკავშირიდან გადააჭარბა, იგივე ირანისა და უკრაინის, ირანიდან და უკრაინიდან ჩამოსული ვიზიტორების რაოდენობას.